მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც აი ეხლა მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე. გაზაფხულის ოქროს გასაღებები. რა გზები გაიხსნება თქვენთვის? ვნახოთ აბა, რა ბერკეტები გაგაჩნიათ, რა ოქროს გასაღებები გაქვთ თქვენ ხელთ, რომ აი ბევრი რამე, ბევრი საკითხი, ხო? აი სათქვენოდ მოაგვაროთ აი ამ გაზაფხულზე. ნახოთ აბა, რა ძალა გაგაჩნიათ, რა ოქროს გასაღებებია თქვენს ხელთ. თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კარტი და ტაროს დასტა სახელწოდებით წითელი და შავი ბრილიანტები. რამდენადაც როგორც ვატყობ, ჩემი არხის სტუმრებს და გამომწერებს მოსწონთ აი ეს ორი დასტა განსაკუთრებით. ესე იგი, გაზაფხულის ოქროს გასაღებები, რა გზები გაიხსნება თქვენთვის? ნახოთ აბა. აბა ნახოთ. აი ამ პატარა სარგეში როგორც ვატყობ, მეც ჩვენ ვარ. ეხა. ესე იგი, გაზაფხულის ოქროს გასაღებები. აბა ნახოთ, როგორ ხედავს გაზაფხულს თქვენთან მიმართებაში, რა გასაღებებს ფლობთ თქვენ, რომ გახსნათ რაღაცა წარმატებული გზები, გახსნათ რაღაცა აი აქამდე ჩაკეტილი კარებები და ვნახოთ მის აი ამ კარებების მიღმა რა იმალება თქვენთვის. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, მოდით პირველ რიგში ეს დავსვათ ეს შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. ხო, ეხლა ამ ეტაპზე თქვენ რაღაც ვერ გამოიყურებით კარგად, კარგ პოზიციაზე. ნუ პრინციპში ასეც არის, ტაროს არ მიმართავს ისეთი ადამიანი, ვისაც ყველაფერი დალაგებული აქვს მშვიდობიანად, ხო? ესე იგი, თქვენ რაღაცა გაინტერესებთ, რაღაცა პრობლემა გაქვთ, იქ არის სიყვარულის სფეროში პრობლემა თუ კარიერული პრობლემა თუ აი რაღაცა პრობლემა, ხო? იმისთვის მიყურებთ ეხლა, იმისთვის მისმენთ, რომ რაღაცა დაიჭიროთ, რაღაცა ინფორმაცია იქნება რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. რამდენადაც ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და ეს ჩვენი გაშლა არის საჯარო გაშლა და ვიზედაც რეზონირდება, აი მისია ეს ინფორმაცია. ამიტომ დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. და შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც ახლა მიყურებთ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და შეიძლება ძალიან გამოგადგეთ. ესე იგი, ხუთიანის მონეტები, აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც მაინც და მაინც სახარბელო სიტუაცია არ აქვს დღეს. განსაკუთრებით ფინანსურ მდგომარეობაში, არ გამოვრიცხავო პირად ცხოვრებაშიც, პირად საკითხებში. შემდეგ ვნახოთ ახლა კიდევ როგორ ხედავთ თქვენ, აბა. როგორ ხედავთ? აი ამოვიდა აქ ზუსტად უკმაყოფილება ოჯახთან, სიყვარულთან დაკავშირებით, პარტნიორთან დაკავშირებით. კი ბატონო, შემდეგ კიდევ როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ, შვიდიანის თასები, შვიდიანის გულები. თქვენ ოცნებობთ, რომ ეს პიროვნება, მე უკვე როგორც ვატყობ, საუბარი მაქვს პირად ურთიერთობაზე, კონკრეტული ადამიანის პირად საკითხებზე. თქვენ როგორც ჩანს, ოცნებობთ ამ პიროვნების შენარჩუნებაზე, ან ამ პიროვნების დაბრუნებაზე და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, აი ამ სფეროში კარგად და კომფორტულად ვერ გრძნობთ თავს. აბა შემდეგ ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები, ვნახოთ ეხლა დარწმუნებული ვარ თქვენ გაინტერესებთ, ხო? ამ პიროვნების გრძნობები თქვენთვის. აქ არ არის გამორიცხული, რომ მესამე პირიც ჩანდეს. სხვა ქალბატონი. აბა ვნახოთ, მე დავსვი აქ შეკითხვა.
რომ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ასეთია. შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები. აი ნახეთ, აი ესე იყო. ესე იგი საუბარი არის აი ამ ამბავზე, თუ არა ჯერეს ამოვიდა. ჯერეს ამოვიდა. და შვიდიანის კვერთხები გამოჩნდა მერე. ესე იგი საუბარი არის აი ამ მესამე პიროვნებაზე. შეიძლება თქვენ ფიქრობთ კიდევაც, ეჭვიანობთ. ეჭვიანობთ, რომ ამ თქვენს ურთიერთობაში, თქვენს შუაში, როიტყვენ აი გამოჩნდა მესამე პიროვნება, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას აშკარად. გართმევთ ენერგიას, გართმევთ ნერვებს, გართმევთ ემოციებს, იღლებით მოკლედ ამაზე ფიქრებით. აბა შემდეგ ვნახოთ. შემდეგ ვნახოთ რა ხდება. აქ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. თქვენი მონდომება ჩანს და თქვენი სურვილი, რომ რამენაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. შვიდიანის კვერთხები არის ზოგადად ეს. რომ ჩამოიშოროთ მოწინააღმდეგეები, მოშურნეები და ყველაფრის მიუხედავად, რომ აი თქვენ პირადი ეს ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან აღდგეს, გაგრძელდეს და ასე და ასე შემდეგ. ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ჩემო კარგო, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა იმდენად არ ჩანს, რამდენადაც თქვენი დესტრუქციული მდგომარეობა ჩანს აი ამ გრძნობებიდან. გესმით? ამ გრძნობების ფონზე ჩანს თქვენი ენერგიების დესტრუქციული ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. უпростоრად შეიძლება შეიძლება მაგიური ზეგავლენის ქვეშაც, იმიტომ რომ შეიძლება ხშირად აბრალებდეთ თქვენ, რომ ჩემი პირადი საკითხები არასოდეს არ გამომდის, უიღბლო ვარ, მაგიური ზეგავლენა მაქვს, ჯადო მაქვს გაკეთებული და ასე შემდეგ. Ну, პრინციპში ამოვიდა კიდევაც აქ მაგიური ზეგავლენა, მაგრამ მე არა მგონია, რომ ეს იყოს ვიღაცის მხრიდან გაკეთებული ჯადო, უფრო მეტად აი თქვენი მიდგომა ჩანს აქ, თქვენი გრძნობებია, რომელიც უარყოფითად მოქმედებს, დესტრუქციულად მოქმედებს თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს ემოციებზე. აი ეს არის, მეტი არაფერი. შემდეგ ვნახოთ ახლა ამ პიროვნების შენარჩუნების პერსპექტივა, რამდენად გაქვთ თქვენ. ამ პიროვნების შენარჩუნების პერსპექტივა. Ну, აი აქ, აი ამ კარტში ეს არის. Ну, დიდი სიხარული. კი ბატონო. მაგრამ ტაროში ეს არის ორგულობა. ხო? ეს არის ორგულობა. ანუ პიროვნება, რომელზედაც ვსაუბრობთ, ჩვენ არის ორგული. თქვენ რომელი გაწყობთ? წავიკითხოთ როგორც ტარო ეს მნიშვნელობა, ამ კარტის მნიშვნელობა თუ როგორც აი ამ ჩვეულებრივ კარტის მნიშვნელობა, ანუ დიდი სიხარული. ეცით რა არის? თუ თქვენ გრძნობთ, რომ ეს პიროვნება არის ორგული და გალატობთ, მაშინ ეს არის. მაგრამ თუ არ არის არავინ მის ცხოვრებაში და უბრალოდ გადაიღალა ამ ურთიერთობით და თქვენ გრძნობთ, რომ შანსი გაქვთ მისი დაბრუნების, მაშინ დიდი სიხარული გელოდებათ. და ანუ მისი დაბრუნება, ურთიერთობის გაგრძელება, პერსპექტივა და ასე შემდეგ. კარგით, მაშინ იყოს და ეს. იყოს ეს. ანუ თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. ესე იგი, აი ეხლა როგორ ხედავთ თქვენ, მოდით ფინანსურად როგორ ხედავთ? ფინანსური თვალსაზრისით 6-იანის ხმლები ამოდის. აქ ჩანს მიგრაცია, არ არის გამორიცხული, რომ თქვენ წასვლას აპირებდეთ ევროპაში. არ არის გამორიცხული, აბარ ამოდის ამის მერე. აი ნახეთ, წასვლას გეგმავთ თქვენ ევროპაში, ანდა შეიძლება ხართ კიდევაც ემიგრაციაში. და ცით აი ფულზე, რაღაცა მცირე თანხაზე. არ არის ეს დიდი თანხა, რაღაცა ისეთი. ჩანს გაწონასწორება, რაღაცნაირად ფიქრი, აი 4-იანის ნახეთ, ჰარმონიზაცია. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ უფრო ემიგრაციაში მოგიწევთ თქვენ წასვლა, იმიტომ რომ იქ ჩანს რაღაცა სტაბილური მდგომარეობა ფინანსური თვალსაზრისით და აღწევთ თქვენ ფინანსურ აი თქვენ ჩანაფიქრს აღწევთ და ეს არის 4-იანის კვერთხები, როცა ადამიანი რაღაცა სიმაღლებს აღწევს და აი სტაბილურად არის იმ სიმაღლეზე, ხო? მოდით ნახოთ ახლა. Ну, ახლა მოვჩეთ ახლა ეს საუბარი თუ როგორ ხედავთ თქვენ ტარო და ახლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ოქროს გასაღებები, რა გასაღებებს ფლობთ თქვენ, რომ გახსნათ აი ამ გაზაფხულზე რაღაც წარმატების კარებები?
ვნახოთ აბა, რამდენია ეს გასაღები? შეიძლება ერთი იყოს, შეიძლება ორი იყოს, შეიძლება არც ერთი არ იყოს. ვნახოთ აბა, შევხედოთ. შევხედოთ. Модит, ай ак, машин მოвихмарот ეს ჩვენი დასტა, ტაროს დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები, ვნახოთ აბა, საინტერესო დასტაა სხვა და შორის. რა ოქროს გასაღებებს ფლობთ, რომ თქვენ გახსნათ ახალი გზები, წარმატებული გზები, აი ამ გაზაფხულზე. ვნახოთ, შევხედოთ. ოქროს გასაღები. რა გასაღებს ფლობთ? აქ ამოვიდა ასეთი ერთ-ერთი გასაღები, ეს არის სიყვარულთან დაკავშირებული გასაღები, ცხრიანის თასები ამოვიდა. აქ არის კმაყოფილება, არ არის გამორიცხული, რომ იყოს ნიშნობა, არ არის გამორიცხული, რომ იყოს ფლირტი, მოკლედ სასიამოვნო, კარგი, რომანტიული ურთიერთობების პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. გაზაფხულზე. აი ეს გასაღები გაქვთ თქვენ ხელთ. აბა ვნახოთ, რამდენად ბედნიერების მომტანია ეს გასაღები თქვენთვის. აი ნახეთ. ცხრიანის მონეტები ჩანს. ეს არის საკმაოდ ბედნიერების მომტანი. ჩანხართ თქვენ კმაყოფილი, ჩანს თაიგულები, საჩუქრები, კარგი დროს ტარება, ბედნიერი წუთები. აქ კიდევ რა წერია? ხო, წარმატება საქმიანობაში წერია და აგრეთვე სამყაროს თანადგომა. აი ეს ორი არკანი ნახეთ. ეს ერთი გასაღები, ერთი წარმატების მომტანი გასაღები, რომელიც ამოვიდა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ეს არის პირველი წარმატების გასაღები, რაც ეხება პირად ურთიერთობას. დასკრინეთ, შეინახეთ და დაიმახსოვროთ, ეს არის პირველი შეკითხვა. შემდეგი გასაღები ვნახოთ აბა. გაზაფხული 30-დღიანია, ნუ პრინციპში უკვე ერთი კვირა გავიდა, მაგრამ ხომ დარჩა კიდე 22 დღე დარჩა, ხო? აბა ვნახოთ 22 დღეში როგორ გამოიყენებთ იმ თქვენ ოქროს გასაღებებს, თუ ოქროს გასაღებს ერთი გასაღები უკვე გავათამაშეთ, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ კიდევ რა გასაღები ჩანს თქვენთვის. ვნახოთ კიდევ რა გასაღები ჩანს თქვენთვის. აბა ვნახოთ, ეს არის რასთან დაკავშირებული? ეს არის ცხრიანის ხმლები. არ შეგაშინოთ ამან? აბა რასთან დაკავშირებით ამოდის ცხრიანის ხმლები? ვაუ, რა მაგარია. ცხრიანის ხმლები. აქ ამოდის ცხრიანის ხმლები. თქვენ გამოდიხართ, იცით რა, აი ფინანსური კრიზისიდან, ფინანსური უკმაყოფილებიდან და მოდის თქვენკენ, აი მოკლედ და კონკრეტულად თქვენს ხელთ არის გასაღები, რომელიც გაგიხსნით კარებს, რაღაცა აი დიდი ფინანსური შემოსავლის აი არხია თითქოს, გზა არის თითქოს, გესმით? ფინანსური, ეს არის მოგებები, ეს არის წარმატებები, ეს არის ფინანსური, როიტყვენ, აი რაღაცა, როგორ გითხრათ, აი ტოტალიზატორში რო თამაშობენ, მოგებები, ლატარია ისა, ეს აი რაღაცა მოგება ჩანს, გესმით? აი რაღაცა კარგად საქმის დაწყება, კარგად საქმის მოტრიალება, დატრიალება, რაღაცა კრეატიული იდეა, რომელიც ძალიან კარგად იმუშავებს თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე, გესმით? და აი ეს მეორე კი ჩანს, თქვენი გამოსვლა აი იმ кошмарული სიტუაციიდან, რომელიც ქონდათ დაუშვათ, აი ან ეხლა გაქვთ. უკვე ეხლა აი რაღაცა ფინანსური უკმაყოფილება, ხო? აი თქვენ გელოდებათ გაზაფხულზე, აი ეს. შემდეგ ვნახოთ აბა. შემდეგი გასაღები, ესე იგი მეორე გასაღები ასეთია. წარმოგიდგენიათ, პირველი გასაღები იყო რომანტიკული საქმიანობის, აი რომანტიკული საკითხების ბედნიერად წარმართვისთვის. მეორე გასაღები იყო რაღაცა მოგებების შანსები გაქვთ, მოგების შანსი. და ვნახოთ მესამე გასაღები, აბა ვნახოთ. სულ ამოვიღებ 5 გასაღებს, 2 ამოღებულია უკვე. მესამე გასაღები ვნახოთ. 10-იანის კვერთხები. აქ ჩანს თქვენი ამბიციურობა, თქვენი მიზანმიმართულობა, მიზანდასახულობა, რასაც დაისახავთ მიზანს, ყველაფერს
აი ყოველ შემთხვევაში ცდილობთ, გესმით? ცდილობთ რა, ძალიან გონივრულად მიდიხართ იმ გზით და აღწევთ კიდევაც ნელა, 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 მაგრამ აღწევთ. აქ ჩანს თქვენი წარმატება. წარმატება ჩანს, აი ნახეთ, მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრების კარიერა. აგრეთვე არ არის გამორიცხული, რომ მიაღწიოთ რაღაცა მაღალ თანამდებობას და დაწინაურებაც იყოს. გაიგეთ? და აგრეთვე ხალხისგან კმაყოფილება. აი თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების მხრიდან კმაყოფილება. აბა ვნახოთ მეორე არკანიც. აი რა მაგარია, რა მაგარია. და დაუმშვენა მეორე არკანმა, ისეთმა არკანმა დაუმშვენა, რა ქვია, გვერდი, სადაც რომელიც არის ეს სამყაროს თანადგომა, აი ამ წარმატების გზაზე. მოკლედ, ვიღაცისთვის ეხლანდელი 2022 წლის გაზაფხული იქნება აი ძალიან მაგარი, ძალიან კარგი წარმატების მომტანი. შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ. და დაგვრჩა ორი ოქროს გასაღების გათამაშება, ასე ვთქვათ, წყალებში. მეოთხე. ვნახოთ აბა რა იქნება ეს მეოთხე ოქროს გასაღები გაზაფხულისთვის. წარმატების რა კარები გაიღება თქვენთვის? წარმატების რა კარები გაიღება თქვენთვის? ათიანის ხმლებია, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ვნახოთ აბა რა მთავრდება, ჩემო კარგო. ეს რა არის? იცით რა არის? შეიძლება ძალიან ხანმოკლეს სიყვარული, აი ხანმოკლეს სიყვარული დამთავრდეს. მალე გაიცნოთ ვიღაცა, ძალიან მალე შეგიყვარდეთ, მალე მოგეწონოთ და ასევე მალე დასრულდეს რაღაც. აი შეიძლება ესეთი რაღაცაც იყოს, მაგრამ ამას გასაღებს არ დავაქმევდი. ეს არ არის გასაღები, ეს არის უბრალოდ რაღაცა წარუმატებელი ხანმოკლეს სიყვარული. ну, в принципе, сами გასაღები გვაქვს ისე, იმიტომ რომ მეოთხე გასაღები ეს არაფერი არ არის, ეს არ არავით არის, რაღაცა წარმატება არ არის. ეს იყო უბრალოდ გაფრთხილება, შეიძლება რაღაცა აი სწრაფად გაცნობილი ადამიანი სწრაფადვე დაკარგოთ. აბა ვნახოთ და მეხუთე გასაღები, მეხუთე გასაღები, აბა რას გვეუბნება? ეს არის სამიანის მონეტები. აქ ჩანს სწავლა, განვითარება. ესე იგი, აი აქ ჩანს, ვინც მსახურობს ძალიან ისეთ დაწესებულებში, საბანკო სტრუქტურაში, მაგალითად მომხმარებლების გაზრდა, კლიენტურის გაზრდა, აგრეთვე წარმატება, პირველი წარმატებული შემოსავალი, რომელიც გაძლევს ძალიან ისეთ მოტივაციას და სტიმულს. აი ესეთი ის არის. აბა ვნახოთ კიდევ რა ხდება. ო, ამოვიდა манипуляция. манипуляция გაზაფხული, ერთგვარი манипуляციის მომასწავლე, ის არის, რა ქვია. ნახეთ, შეიძლება მოხდეს აქ. შეიძლება მოხდეს, ეხლა ვეკითხვით, რაღაცა დესტრუქციული ძალების ზეგავლენის ქვეშ შეიძლება მოექცეთ. ეს შეიძლება იყოს ხიბლი. იმდენად კარგად საგიბად საქმე, უფრო რა მიმართულებით? ფინანსური მიმართულებით. ფინანსური მიმართულებით ისე მაგრა მიგდით საქმე, რომ საშიშროება რაღაცა ხიბლში არ ჩავარდეთ, გესმით? ამიტომ აქ ისარგებლეთ ახლა ამ რჩევით, რომ თქვენ უნდა შეინარჩუნოთ წონასწორობა. ხიბლში არ გადაიზარდოს ეს თქვენი რაღაცა კმაყოფილება, ხო? გაწონასწორდით და ეცადეთ რომ შეინარჩუნოთ აი ეს წარმატება. აბა ვნახოთ როგორ ჩანხართ შემდეგ. ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები თქვენ ყველაფერს აკეთებთ იმისათვის რომ წარმატებას მიაღწიოთ და ჩანს კიდევაც. თქვენ ხართ ძალიან ამბიციური, ძალიან წინდახედული, ძალიან მიზანმიმართული. აბა ვნახოთ ისევ დავუბრუნდეთ ჩოულებრივ კარტს. როგორ, ესე იგი, სამი ძირითადი, სამი კაი ოქროს გასაღები ამოვიდა და ვნახოთ აბა კიდევ კარტს რა ინფორმაცია აქვს, კიდე რა გასაღებებს გთავაზობს გაზაფხულზე.
გაზაფხულზე სამიანი კვერთხები. Ну, თქვენი молодინის რეჟიმში იმყოფებით, რაღაც თითქოს გზისკენ იყურებით. Аре, ისე პრინციპში აქ გამოჩნდა კიდევა, თითქოს ემიგრაციაში გინდათ წასვლა. Анда შეიძლება ემიგრაციაში ხართ და იქიდან დაბრუნება. Ай, რაღაცა გზა ჩანს, გესმით, გზისკენ იყურებით. Ай, ნახეთ, აქ ჩანს პაჟის მონეტები და არა, ეს არ არის. ესე იგი, როგორც ხედავ, უკვე ამოვიდა სამი ოქროს გასაღები და ამითი უნდა შემოვიფარგლოთ. Ну, ცხრიანის თასები ნიშნავს რაღაც მატერიალურ კმაყოფილებას. Хо, ეს გასაღები არ არის. Ай, პირველი სამი გასაღები, რაც ამოვიდა და რაც დასკრინეთ თქვენს, ай, მაგეთი ისარგებლეთ. Вецаде, რომ კიდევ ამოსულიყო, მაგრამ მეტი აღარ ამოვიდა. ისარგებლეთ აი ამ პროგრამით, აი ამ თითეული არკანი შეიძლება თავის რაღაცა საიდუმლოს, პროგრამას, ინფორმაციას და ის ორი არკანი, რაც დაგასკრინინეთ, ეს არის ერთგვარი პროგრამა და ეს პროგრამა უკვე ჩაშვებულია თქვენთან მიმართებაში, რომ დაგეხმაროთ წარმატების მოზიდვაში, როგორც პირად საკითხებში, ასევე ფინანსურ სფეროში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის, ამ ინფორმაციის მიმღებთათვის, ასევე ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის და ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ამ ინდივიდუალური შეკითხების ინფორმაციის მიღებით თქვენ უკვე იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო. ასე გვაფრთხილებს ყოველდღიურად და ასე გვაფრთხილებს ნებისმიერი სიტუაციასთან მიმართებაში, თუ როგორ მოვიქცეთ, როგორ დავხვდეთ მას და ასე შემდეგ. მინდა გესურვოთ წარმატებები, შვიდობა, ჯანმრთელობა, დიდი სიყვარული და ბედნიერი დღეები ქონოდეთ აი ამ საფხულში. ბედნიერების მომდანო ყოფილიყოს ეს საფხული თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის და სრულიად საქართველოსთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.